ქუთაისში აღმაშენებლის ქუჩაზე თანამედროვე განათების სისტემა დამონტაჟდა. ეგრეთ წოდებული დიოდური ნათურები 35 ვატიანი სიმძლავრის არის და ჩვეულებრივ ნათურებთან შედარებით ოთხჯერ ნაკლებ ელექტროენერგიას ხარჯავს. განათება პირველად შესამოწმებლად ჩართეს ექსპლუატაციაში კი დღეიდან შევა. პროგრამა საპილოტოა, ადგილობრივი ხელისუფლება განათების თანამედროვე სისტემის დამონტაჟებას ქალაქის სხვა ქუჩებზეც გეგმავს. მინდენაოს ენერგოეფექტურობის ცენტრი ახორციელებს გარე განათების საპილოტო პროექტს ქალაქ ქუთაისში. ინვესტიციის ღირებულება მთელი ქალაქის გამოსვლის დროს იქნება 10 მილიონი დოლარი სავარაუდოდ. განათება არის დიოდური ტიპის. ეს 35 ვატიანი ნათურები არის და ოთხჯერ უფრო ნაკლებ ენერგიას მოიხმარს, ვიდრე ჩვეულებრივი ნათურები. არა მარტო ეკონომიური, არამედ უყურებთ, რომ ბევრად უფრო ნათელი განათება, ბევრად უფრო ეფექტურია და ბევრად უფრო ლამაზია და უხდება ჩვენ ქალაქს.